ამზადებენ თუ არა ათონელის 25 ნომერში მდებარე შენობას ახალი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციისთვის. შეერთებული შტატების საელჩოს ყოფილ შენობაში რემონტი მიმდინარეობს, თუმცა მშენებლობას არ ახლავს სპეციალური ბანერი, რომელზეც მშენებელი კომპანიის დასახელება და პროექტის მაკეტი უნდა იყოს მითითებული. ადგილობრივი მცხოვრებლები ამბობენ, რომ მუშები პირად საუბრებში მომავალი პრემიერ-მინისტრის რეზიდენციაზე საუბრობენ. ეჭვებს ის უფრო აჩენს, რომ მთელი დღის განმავლობაში მეცხრე არხს არც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა არ ეუბნება, რა უნდა იყოს შეერთებული შტატების ყოფილი საელჩოს ტერიტორიაზე. ათონელის 25 ნომერთან გადამღები ჯგუფის გამოჩენა მშენებლობაზე მომუშავე პირების შეაშფოთა. მუშებმა საუბარი არ ისურვეს. ზედამხედველი კი ჯერ სამუშაოთა მწარმოებლის გამოყვანას დაგვპირდა, შემდეგ შესასვლელი კარი ჩაკეტა. მოგვიანებით კი მშენებლობასთან რაიმე სახის კავშირი საერთოდ უარყო. მშენებლობის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს ინფორმაცია არ აქვთ, ან კამერასთან საუბარს ერიდებიან. უმრავლესობა პირად საუბარში პრემიერ-მინისტრის რეზიდენციის მშენებლობას ადასტურებს, თუმცა მიკროფონის დანახვაზე მოსალოდნელი პრობლემების თავიდან ასარიდებლად თემას ცვლის. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ გამარჯვებაში დარწმუნებული ახლანდელი ხელისუფალი მომავალ რეზიდენციას იმზადებს. ისინი იმ მიზეზებსაც გვიხსნიან, რის გამოც მშენებლობაზე მომუშავე ადამიანები ჩვენთან საუბარს ერიდებიან. მართალია, დარწმუნებულია ეს კაცი, რომ გაიმარჯვა და პრემიერ-მინისტრი არ ხდება. ანუ პრემიერ-მინისტრი რეზიდენციაა? ო, ალბათ. მაგრამ თქვენ მინდით, რომ პრემიერ-მინისტრის რეზიდენცია იქნება? ონი მუშები ლაპარაკობენ. ანუ მუშები ლაპარაკობენ. იმათმა? ნუ წამოწდა შენ. აი სხვა ლოგო როქნით მათი ლაპარაკი. მერიაში ათონელის 25 ნომერში მიმდინარე სარემონტო სამუშაოებზე კომენტარის მიღებას მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ვცდილობდით. პრესამსახურის წარმომადგენელი, როგორც თვითონ ამბობს, ამ დრომდე საკითხს არკვევს. პარლამენტის სამჟომარე კი მეცხრე არც მშენებლობასთან დაკავშირებით, იმიტომ არ პასუხობს, რომ ჟურნალისტების შეკითხვებით მეტის მეტად გადაიღალა. შოუ საკმარისია ახლა რამდენი? ერთი წუთი ხა რამდენი კითხვა ხო არ შეიძლება? საკმარისია, გიპასუხეთ, დანარჩენზე წევ.